ბორჯომის პირველი ბოთლები სათითაოდ ივსებოდა, ილუქებოდა და უსაფრთხოდ გადატანის მიზნით სპეციალურად მოწნულ თივის ჩაჩებში გახვეული ხის ყუთში თავსდებოდა. ბორჯომის ჩამომსხმელ პირველ ქარხანასთან მცირე დროში აშენდა მინისა და ხე-ტყის გადამამუშავებელი ქარხნები, რომლებიც უზრუნველყოფდნენ საექსპორტო პროდუქციის მაღალ ხარისხს. იცოდე შენი ისტორია. ბორჯომი. ბორჯომი წარმოგიდგენთ გადაცემას გენეტიკური კოდი. მისი ამოცანა იყო ის ყველაფერი საუკეთესო, რაც ქართული ხალხის ფიზიკურ მონაცემებს ახასიათებდა, აი ესე ვთქვათ, იდეალური სახით წარმოედგინა ქართულ სცენაზე. ის მართლაც იყოს ანტისაბჭოთა ელემენტი. ეს უბრალოდ ქართველმა დიდმა თეატრმცოდნეებმა რეჟიმი იყო და სხვა რა გზა ჰქონდათ, შეეცადნენ რომ მერე მისი რეაბილიტაციისთვის ემტკიცებინათ მოსკოვისთვის, რომ ის არ იყო საბჭოთა ელემენტი. პირველ სპექტაკლს იგი დგამს 1920 წელს შანშიაშვილის ბერძოს მანიას და იმთავიდვე იპყრობს ყველას ყურადღებას. ბევრი რამ ჰქონდა ჩანაფიქრი, ბევრი ჩანაფიქრის განუხორციელებელი დარჩა და თავისი მეთოდი და თავისი სისტემა არ იყო ბოლომდე მიყვანილი. აი მაშინ მოუსწრაფეს ცხოვრება. დიდი ადამიანებისათვის, რომელთაც თავი დაუზიათ თავისი სამშობლო კულტურის პროპაგანდისა და კულტურის გაფართოებისა და შორს გატანისათვის, სიკვდილი არ არსებობს. ამათი სიკვდილი გზაა უკვდავებისაკენ. გაუმარჯოს ახმეტელის სიკვდილს, როგორც გზას მისი უკვდავებისაკენ.